Tarobis gadaçqotelebit shida kartelsa da kakhetshi soplis meuneobis produktsiis tsarmoebis khelshetsqobis programa amokmendeba. Programis parglebshi ertslovani kulturebistvis tanamedrove sarzqavis sistemebis agrometeorologiuri sadgurebis mzis energiaze momushave elektrosadgurebisa da sasatvure meuneobebis moqoba dafinansdeba. Kidev ra aris gatvalisinebuli sakhmtsepo programit Givi Kuchavagi amobt. Рацвети იქნება ასეთი პროგრამები გლეხით წინწავა. დიმიტრი ომაძე ერთ-ერთია, ვინც სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოების ხელშეწყობის პროგრამით ისარგებლებს. თავრობის გადაწყვეტილებით შიდა ქართლისა და კახეთის რეგიონში ერთწლოვანი კულტურებისთვის თანამედროვე სარწყავი სისტემის აგრომეტეოროლოგიური სადგურების, მზის ენერგიაზე მომუშავე ელექტროსადგურების და სასათბურე მეურნეობების მოწყობის ხარჯები დაფინანსდება. ეს პროგრამაი რო დაიწყება, აუცილებლად გავაკეთებ წვეთოვან სისტემას. შემიშით ვერ გავწუდებოდი. იმიტომ რომ ძალიან ძვირიძდება. თავრობა ერთად გვეხმარება უკვე გაგვიადვირდება ჩვენცა წეთონის წეთოვანი და მოიყვანთ აუცილებლად ხარისხიანსა და კარგ მოსავალს რა. წეთოვანი და სპრინკლერული სარწყავი სისტემები დაზოგავს როგორც წყლის დანახარჯებს, ასევე შრომის დანახარჯებს. დროული და შეუფერხებელი მორწყვა კი უზრუნველყოფს მაღალ მოსავლიანობას. პროგრამა საჭირო აუცილებელია, რაც საჭიროება სიტყვას რომ გაკეთდეს ეს ყველაფერი, რომ მოსავლიანობა გაიზარდოს. ეფექტური იყოს ყველაფერში, წყვაში, სასუქში, ზდაში, ნიშნოვანია სახელმწიფოს დახმარება, რო არ იყოს ამას შეუძლებელი ამის გაკეთება. საკუთარი სახსრებით ამის გაკეთება არის შეუძლებელი. ბენეფიციარების ხარჯების 40%-მდე დაფინანსებას სახელმწიფო უზრუნველყოფს, ხოლო ჯამური თანხა 30000 ლარით განისაზღვრება. დამატებით პროცენტულ თანადაფინანსებას მიიღებენ ახალგაზრდა ფერმერები და წყალმომხმარებელთა ორგანიზაციის წევრები. 40%-იანი თანადაფინანსება გვაქვს, მაქსიმუმ 30000 ლარის ოდენობით. მიმართულებები გვაქვს ერთწლოვანი სარწყავი, ერთწლოვანი კულტურებისთვის სარწყავი სისტემების დაფინანსება, როგორც წვეთოვანის, ასევე სპრინკლერის, სასათბურე მეურნეობების თანადაფინანსება, აგრომეტეოსადგურების თანადაფინანსება, მზის პანელების თანადაფინანსება და მცირე ზომის, ასე ვთქვათ, ცირკაბარეტიანი მისაბმელების თანადაფინანსება სასოფლო სამეურნეო იმპლემენტების. პროექტი მდგრადი სოფლის მეურნეობის ირიგაციისა და მიწის პროექტის ნაწილია და მისი მიზანია კლიმატგონივრული სოფლის მეურნეობის პრაქტიკის დანერგვა. მონაწილეობისთვის აუცილებელი პირობაა სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი ბენეფიციარის საკუთრებად იყოს რეგისტრირებული ან იჯარით ჰქონდეს მიღებული. ეს პროექტი ითვალისწინებს ქვეყანაში საირიგაციო და სადრენაჟო სისტემების მოდერნიზებას, რეაბილიტაციას და თანხის დიდი ნაწილი სწორედ ამ ღონისძიებებს მოხმარდება და ამავდროულად ითვალისწინებს შესაბამის არეალებში ფერმერების ხარდაჭერას, რათა მათ აწარმოონ უფრო მეტი ხარისხიანი პროდუქცია. პროგრამის ბიუჯეტი 1,000,000 დოლარია და განაცხადების მიღება სოფლის განვითარების სააგენტოში ოქტომბრიდან დაიწყება.